გამარჯობა, მეგობრებო, არქის გამომწერებო, კაი ხარხნო. Კიდევ ერთი თოფი ჩავიწეროთ, სანადირო თოფი, ო და კიდე მონადირეობა. Salami. Ეს salami თათული სიტყვა რა. გამარჯობა ჯობია. Salam aleikumიდან მოდის. Stoger. M3000-ია. MK. M3K. აი ესე ქვია რა, Stoger. Ერთი თვის ნაყიდი 1800 ლარი ღირდა. Გრძელი ლული, თურქული იარაღი არის, 12 კალიბრიანი. M3000 მაგ ჩაწერილი, K არა მაგ ჩაწერილი და განსხვავდო ამაზე იძახიანო სპორტული ვარიანტია რო ამ Stoger-ისო. Შეხედეთ აი ამაში. ნახეთ ზეთი როგორ ლაპლაპებს, ანუ ზეთიანი იარაღი არ დატოვოს, მერეში მტვერი ჩააჯდება და ასე შემდეგ. Ერთი თვის ნაყიდია, როგორც გითხარით, თვაც ერთი თვის ნაყიდია, 1800 ლარი ღირდა, რაღაც ორიგინალური ფერის ისინი აქვს, აი ეს გამოსაწევი და აი ეს ღილაკი, რომელიც თას ანთავისუფლებს, აი ეს არ ჩადის, ამას დააწვევი, თათი ჩავიდა. 4 ვაზნა იდება თვითონ ჭიჭი, მეხუთე შეგიძლიათ თვითონ ლულაში ჩადოთ. პლასმასი არის ყოჩახი. Ai cai plasmasi, ra, helis mosaki de bada, este tacheli rațari, este scargiari, turcul topeb și kidi ai es. Rabili da cai, cauciuc ia, cai, ansa smelze, cargate de ba, kțeli lulac, tați in ai se tira gațac. Este ari e hrauke niamas, nahior cioki, rasa se zahian, და ლულაში არ არის ძალიან ჩახრახნული, აი ზემოდან არის, ესე შეგიძლიათ მოუჭიროთ, დაუშვა და მე რაღაცით გადაუჭიროთ. აი ამას შეხედეთ. აი ესენ შეგიძლიათ ამოცალოთ და დაუყენოთ ზემოდან პიკატილის თამასა და რაიმე დასამიზნებელი მოწყობილობა ან რამე. მოკლედ მაგის საშუალებას თოფი იძლევა. ნახოთ ეს. Ai ეს თამასა ზემოდან რაც უყენია, ცუდი არ არის, ხელებს არ აჭრის, გამოშეული და რაღაცები არა აქვს. Და თვითონაც ეთყობა ხმარი თოფია, მაგრამ ნუ რავი, ჯერ რა ვიცი, რასაც ხედავ, ცუდი არ არის. წინ შუქშემკრები უყენია ესეთი პლასმასი თავისი რკინის დამცველებით. Მაინც და მაინც ესეთები არ მომწონს, იმიტომ რომ ცოტა თხილად უნდა მოქცევა, რაღაცა რომ მიერტყა თე შეიძლება მოტეხოთ. Tu iarăs ar uțil de bit. Amas cargat mu epcarit anu ra mote hotit sa dit. Da mi zne bit carga e mi zne ba anu gahe doa. Șuenieri are. Gide. Mas gada tenit ai eser ceva. Vedea mas. Da ați obit să-i nu uita. Chakita. Da ați obit gast. Ai ესეთი რაღაც. აქ ცველი უყენია. Საერთოდ ხელი უნდა მიაწვეთ, სამკუთხედია და კარგად შედება ხელი ესე. Მოკლედ. Ძელი რულა აქ და ამითი შორმანძილებზე კარგად მიიტანს. Წერზე გძელულიანი მაინც ადამიანს უცებ არ გაშლის, მაგრამ შორს რა მიიხვიდა მე როზის იმას კარგად და ნინადირებთ რა. მოდი ახლა ვისაუბროთ. აი ესეთი სამი ცალი ტყვია მაქვს. ხო, კიდე რა უნდა მოთქვა? იარას მოყვა ესეთი რაღაცა. ანუ კიდე ორი ცალი ჩოკი. ერთი არის ცილინდრი, ხუთიანი, ერთი ჩოკი. ეხლა ნახევარ ჩოკით ვესვი 5 ნომერ საფანს 35 მეტრიდან. Da, la hot ras izam, să rogur gafantos. Ai eseti. Iamac. Șehedet. Pașiar Pelegrini. Magnumi. Hoti numeri. Ormuzdati grami. Ara numeri. Roadis. Oșire. Მოგლეთ, ნახოთ 50 გრამიანი ბაშიარ პერეგლინი 5 ნომერი. დაუმიზნებ შუაში.
Dart mag magari cățuri, da. Aiu glija, da, helci. Dart unde toșini tu iar dar ce? Ai ese? Echla. Armi vola rauna xav, amas moxni. Ai ochagat ie chakrahun. Da, şehirde tesis ramkela şestom var. O guri gazetili ragat sadir şik. Dar ceva inut zet cilin. Ia nu, xuta nace de vien. Raga esa moi. Ai es. Ai mas xuta nace de viac. Am să eclasez vina chaudon, n-a xut ras izams. Anu, imi to magar mi vedi ro. Sapant izdaim chine vo, jakan izdaim chine vo, da karte izdaim chine vo, sati ta xut. Ai es. Da, kada uchit. Odi. Rio Royal JME. Pals look, ai este-ti, șacania, da? PPSI, Bașia Pelegrini, Goni. Esi arvițirea sa nișnaus. Bookshot, ațeria. Esari, ai este-ti, carteci. Moglet, modiger, carteci suestului. Nahot carteci rasizams. Get cu tro. Este ni au celulat mugro, tra arda carot. Unde barda nu cu ienut. Carte ce rovi soli, ufru nacle bi dar cum a condo vitre im mormuz dat gramian, hut numis, echla visri. Jacans. Da una hut jacari rasizams. Top șahede, dar sunt multe troșeri, cu ebi aradeu, se hrăți audio, tu nahot, iar așa de ghi, moitan. Uf, și acar nici gavi de tot acolo, de mistrole. Sapanti are ძალიან კარგა მოხოდრილი რა. Აი მის სიხშირე ნახეთ. 35 მეტრიდან. Ჟაკანი. Აი აქ მოხვდა და კარტეჩი. Ну ჟაკანი და კარტეჩი რატომღა ცოტა გვერდზე წამივიდა ხელი რა. Მაგრამ აი 1 2 3 4 5 6 მაინც მოხვდა. Tot acet unde am văzut, este acet, rau și eleva. Toalem și ragat, zagargat, uiram, mă rog, uiram, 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 Sărat tot gîrciu, tot topsul, idulul, tot radzgina magarius. Helzi a ieșit nahetraro, anzerogur mogerkepat. E sari ce am tu zgzeli, ai hoc ai a ola feri, magra raga sota, schoana eria, da? Ara ui curt ca romatsu, magra mai. Mogret gzeli, le tu gât ca ia. Iar a ghit, cu helze moirget, da? E momentul, ragit hrat.
თუ ესეთი თოფი გავთ გილოცავთ სტოგერი M3000 M3K K არ ვიცი რას ნიშნავს ზუსტად ვერ მოგახსენებ ალბათ რაღაცის აბრივიატურაა რა როგორც მე პატრონო მითხე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ეს არის რაღაცა იმ სტოგერის სპორტული ვარიანტიო პლასმასი მომწოს კაია არაფერი არა ჩაჩხარებს რაღაც აი ისეთი რაღაცები არა აქ რო აი ხელი რომ მოკიდო და თქვა რომ რაღაცა არ მომწოს ან რაღაცა კარგად არასის საკიდარი აქ აი გამოწეული ერთი და მეორე შეგიძლიათ აი ამაზე დაამაგროთ თოფი არის ინერციული და რავი რა შორმანძილებზე ტბაზე რამე იხზე არის ძალიან მაგარი თებჯებზე კიდე სპორტული სოლუციაც მაგარია მაგაშიც იყენებენო უფრო ხშირად რა ამითი გამოგემშტობებით იმედია მოგეწონათ ამ იარაღის განხილვა და კიდე რაღაცნაირი კაი დაფარვა აქვს რა არხი გამოიწერეთ აუცილებლად გვიყურეთ შემდეგ ვიდეომდე